ქრისტიან დემოკრატიული მოძრაობის წევრი გიორგი ახვლედიანი ევროპის სასამართლოს მიერ ტელეკომპანია იმედი ჟურნალისტების სარჩელის განხილვის შეწყვეტას გამოეხმაურა. მისი განცხადებით ევროსასამართლომ 2007 წელს იმედში განვითარებული მოვლენების განხილვა ვადებთან დაკავშირებული პროცედურული დარღვევების გამო შეწყვიტა. როგორც ახვლედიანი ამბობს, იმედი საქმის გამოძიება არც ახალი ხელისუფლების პირობებში დაწყებულა, რისი მიზეზიც მისი თქმით ნაციონალურ მოძრაობასთან კოჰაბიტაციის პროცესია. ევროპის სასამართლომ გარკვეული ვადებთან დაკავშირებული საპროცედურო საკითხების დარღვევასთან დაკავშირებით და ამის გამო უარი განაცხადა 2007 წლის 7 ნოემბერს ტელეკომპანია იმედში დაზარალებული ჟურნალისტების სარჩელის განხილვაზე. მიმართეთ საქართველოს ხელისუფლებას, დაიწყო სასწრაფოდ პროცესი, გადადგას კონკრეტული ნაბიჯები ამ ხრივ სამართლიანობის აღდგენის თვალსაზრისით და ერთხელ და სამუდამოდ გაირკვეს, რა მოხდა იმედში. საქართველოს პრეზიდენტი დალაში ჯორჯ ბუში საპრეზიდენტო ცენტრის გახსნის ცერემონიალს დაესწრო. ამერიკის ყოფილმა პრეზიდენტმა სიტყვით გამოსვლის დროს მიხაილ სააკაშვილიც ახსენა და აღნიშნა, რომ მისი პრეზიდენტობის ერთ-ერთი მთავარი მიღწევაა ის, რომ პრეზიდენტ სააკაშვილის გვარი სწორად წარმოთქმა ისწავლა. სააკაშვილი ნატოს გენერალურ მდივან ანდერს ფონ რასმუსენსაც შეხვდა. პრეზიდენტს აქვს ძალიან დატვირთული გრაფიკი, მათ შორის გამოყოფთი ვიცე-პრეზიდენტთან და ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანთან შეხვედრებს, კონგრესმენებთან, არასამთავრობო ორგანიზაციებისა და ბიზნესწრეების წარმომადგენლებთან, მედიასთან, რასაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ჩვენი ქვეყნისა და ამერიკის ურთიერთობების გამტკიცებისათვის, ნებისმიერი ასეთი ვიზიტი საქართველოს პირველი პირებისა და მით უმეტეს პრეზიდენტისა არის უმნიშვნელოვანესი. ირინა იმერლიშვილის განცხადებით კოალიცია ქართული ოცნებიდან კობა დავითაშვილი არ გაირიცხება, თუმცა ამ საკითხზე უმრავლესობამ შესაძლოა მაინც იმიჩელოს. საკითხის განხილვა შესაძლოა მართველი გუნდის პოლის საბჭოზე მოხდეს. დიმიტრი ხუნდაძის თქმით, კობა დავითაშვილის საკითხის განხილვაზე გადაწყვეტილებას პრემიერ-მინისტრი მიიღებს. პარალელურად პარლამენტში ჯანდაცვის მინისტრ დავით სერგეენკოს მომავალ სასაციო კვირაში ელოდებიან. ჯერჯერობით უცნობია კონკრეტული თარიღი, თუ როდის ეწვევა მინისტრის საკანონმდებლო ორგანოს. პარტიიდან გარიცხვის თემა არც იგეგმებოდა, თუმცა სავარაუდოდ უმრავლესობა მეფიქრობ, რომ იმსჯელებს მაინც ამ საკითხზე. ყობამ თქვა, რომ მას არ უხსენებია კორუფცია, ეს ჟურნალისტის ინტერპრეტაცია არისო. მას აქვს შეკითხვები გარკვეულ თემებზე, კონკრეტულად დაზღვევასთან დაკავშირებით, და ამ თემებზე, როგორც ბატონმა მინისტრმა ბრძანა, კიდევ ერთხელ უპასუხებს საკომიტეტო მოსმენის ფორმატში. შემდეგი კვირა არის სასესიო კვირა და ჩვენ შევათანხმებთ ტექნიკურ მხარეებს იქ და შეიძლება სერგეენკო მიწვეული იქნას კომიტეტზე, ვთქვათ, ან უფრო ფართე საზოგადოებაშიც საპარლამენტო, რა თქმა უნდა. პრემიერი გადაწყვეტს ამ საკითხს, პოლიტსაბჭოზე იქნება თუ არა განხილული. ამ დრომდე წითელათი 1940 ადამიანია დაავადებული, რომელთაგან 694-ის ჰოსპიტალიზება მოხდა. ორი მათგანი კი დაიღუპა. როგორც დაავადებათა კონტროლის ცენტრში აცხადებენ, აუცილებელია მოსახლეობამ წითელო საწინააღმდეგო აცრა გაიკეთოს, რათა თავიდან იქნას აცილებული ვირუსის შედეგად გამოწვეული გართულებები. დღეისთვის დაფიქსირებულია მთელ საქართველოში 1960 შემთხვევა. აქედან 1300-ზე მეტი გახლავთ თბილისში, დანარჩენი რაიონებში იცრება ყველა 7 წლამდე ბავშვი, ვისაც გამოტოვებული აქვს ერთი მაინც აუცილებელი აცრა და ბავშვები იცრებიან 1 და 5 წლის ასაკში ჩვენი კალენდრის მიხედვით და იცრება ყველა კონტაქტში მყოფი პირი. პარლამენტის თავმჯდომარეს ახალი მემარჯვენეების საკონსტიტუციო კომისიის შექმნის მოთხოვნით მიმართავენ. ამ მოთხოვნით წერილი დავით უსუფაშვილის სახელზე პარლამენტში დღესვე შევა. როგორც პარტიის გენერალური მდივანი მამუკა კაციტაძე აცხადებს, ქვეყანაში უკვე მიმდინარე რეფორმები, კონკრეტულად კი ადგილობრივი თვითმართველობის რეფორმა და საარჩევნო კოდექსში შესატანი ცვლილებები, რომელზეც ინტერფრაქციული ჯგუფები უკვე მუშაობენ, ავტომატურად საჭიროებენ კონსტიტუციაში ასახვას.